გვიჯობს ერთი ადამიანი მოკვდეს ხალხისთვის, ვიდრე მთელი ერი დაიღუპეს. გვიჯობს ორი ადამიანი მოკვდეს, ვიდრე მთელი ერი დაიღუპეს. ის უნდა მოკვდეს, რომ არ დავიღუპოთ. რომ არ დავიღუპოთ, ყველა ციხეში, ყველა ციხეში, ციხე ყველაში. ციხე დედასავით შეიფარებს და გამოასწორებს. ციხე დედაა და ცივნიავს არ მიაკარებს. ჩვენ ყავს შვილები, ეს მათთვის კეთდება. ჩვენ გვიყვარს შვილები, ეს მათი მომავლისთვის კეთდება. მათი მომავალი ნათელი იქნება. მომავალი ნათელია იქნება. ჩვენ ვუპატრონებთ შვილებს. ჩვენ ვუპატრულებთ შვილებს. პატრონი შვილებს. პატრონი ჩვენი პატრონია. ჩვენი პატრონი ჩვენზე პატრონებს. ჩვენ შვილები ვართ ჩვენი პატრონის. ფისი არ გინდა? ფისი. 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 ძილის წინ უნდა ქნა ფისი. დაძინებამდე უნდა ქნა ფისი. ვერ შვები? პატრული გაქნევინებს. რასაც შენ ვერ შვები, შენი პატრული გიზამს. შენი ფისი პატრულისა. შენი ფისი პატრონისა. პატრონი შენი პატრულია. პატრული შენი პატრონია. შენ პატარა ხარ, პატრული დიდია. დიდმა ყველაფერი უკეთ იცის. დიდმა იცის, რომ დიდია და რომ შენ პატარა ხარ. შენ რომ პატარა ხარ, აქ გამოჩნდება. საღჩობელასთან ყველა დიდია. საღჩობელაზე ყველა პატარაა. მობრძანდით საღჩობელაზე. თქვენ აქ გელიათ.